დღესვე უმაღლეს საბჭოში განსახილველა დაჭერის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს გასული წლის საქმიანობის ანგარიში შევიდა. ბიუროს წევრთა გადაწყვეტილებით ანგარიში შესასწავლად შესაბამის კომისიებს გადაეგზავნება. სხდომაზე მსჯელობისაგანი გახდა თუ რომელი კომისია იქნებოდა მთავარი, რომელიც აღნიშნულ დოკუმენტს განიხილავდა, რომლის შემდგომაც საჯარო განხილვას უზრუნველყოფდა. მსჯელობის შემდეგ გადაწყდა, რომ ამ მისიას საკუთარ თავზე საფინანსო საბიუჯეტო კომისია აიღებდა, რომელსაც ადამიანის უფლებათა დაცვის იურიდიული და განათლების კომისია დაეხმარებოდა. როდის ჩაინიშნება ანგარიში საჯარო განხილვა უცნობია, დეპუტატებს კანონმდებლობა ვადებს არ უწესებს. თუმცა საკანონმდებლო ორგანოში ამბობენ, რომ განხილვა შემჭიდროებულ ვადებში ჩაინიშნება და ის ყველა დაინტერესებული მხარისთვის მაქსიმალურად საჯარო იქნება. ჩვენ მანდატში არ ჯდება იქ თემა მე რო ორი წელი მიხილავდა განსაზღვრის კომიტეტში. აი მანდატში არ ჯდება რა თქმა უნდა. ყოველწლად სამართლებრივი პროცედურების ნაწილსაც გავდივარ და შესაბამისი საკონსტიტუციო იურიდიული საპროცედურო კომისიის მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ტრადიციული იყო, ეს ეხებოდა განათლების სრულ კომისიის გარკვეულწილად ტექნიკურ უზრუნველყოფას მის მხრიდან საჯარო განხილვასთან დაკავშირებით, ბუნებრივია ეს კომისიაც რეალურად დარჩა. ამ შემთხვევაში განსხვავებით წინა ეს როგორც პრაქტიკისგან, ბუნებრივია რა თქმა უნდა წარმომადგენლობა კომისიების არის ძალიან გაფართოებული, ამას აქვს თავისი არგუმენტი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე. თითოეული დოკუმენტი არის ძალიან ფართო განხილვის ეს როგორც საგანი. ვადები არ გვაქვს ჩვენ განსაზღვრული, შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება ვთქვათ მოკლე პერიოდში მოხდეს ეს ყველაფერი, ეს მოკლე პერიოდი რამდენი იქნება ვერ გეტყვით, ნახოთ რის საშუალებასაც მოგცემს პროცედურები. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ შემდგომ უნდა ვიფიქროთ უკვე თქვენიც არსებობს ვაკანსია და ამ ვაკანსიასთან დაკავშირებითაც. წარმოდგენილი ანგარიში შემდგომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება რომ ასე ვთქვათ ვიმუშაოთ შეფასების კრიტერიუმებზე, აი რა ჭირდება, როგორი ახალი წევრი ჭირდება ჩეველთა საბჭოსთან გაუმჯობესოს მისი საქმიანობა.